მე ვარ გაგა გელაშვილი, სამცხე ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის კურსდამთავრებული სამართლის სპეციალობის. მე 12 კლასში ვიყავი, ყველა გადამსრული პერიოდი მქონდა, აბიტურიენტების პერიოდი. და შემთხვევით წამიყვანეს შემომეგობრებმა, ჩალო ახალი ხელისხსანების ხოლმე აღნიშნავთ. რაბეთში და შემთხვევით მან მოხდი რა შეჯიბრზე და ისეთი სიტუაცია იყო, რომ მე საერთოდ ახალი გადაცემა საერთოდ არ ვიცოდი, ვაფშე ვერ წევდი. მე ვიღე მონაწილეობა, რა თქმა უნდა, თავისთავად წავაგებდი, მეტრო საერთოდ არ ვიცოდი. შენ დაკიდან გამომდინარე რა გამიჩნდა რაღაც ჩემი თავის მიმართ სტიმული მიმეცა და სპორტში რაღაც მეცადა ბედი მშობლებო. ჩემ და სამწუხაროდ 2 წელი ვეძებდი ტრენერს, ძალიან ბევრი ცნობი პიროვნებასაც მინდა თქვა რომ მივწერე. მაგრამ შედეგი იყო 0. ესე გამიგვიდა სხვათა შორის რომ ფარფალი არ დაპარე და მაინც გავაგზავნე ჩემით. რაღაც მოღამე მქონდა რომ სამცხე ჯავახეთში ეს სფერო უფრო განვითარებული იყო და რაღაც პრესტიჟი მიმეც სამ სფეროსათვის რა. როცა განმავლობაში ვიბრძოლე და ერთი სიტყვით რომ არა ახალციხის მუნიციპალიტეტი მერია გვერდში დამდგა დარბაზი გამიხსნა და უშუალოდ მაგდან ეტაპობრივად მოყვებოდი ვარჯიშებს, ჩემით ვწავლობდი, უმეტესად ყველაფერი მოხდა ჩემით შეძირლი, მაგრამ ყველაზე დიდი მნიშვნელოვანი როლი არ პირველ განვითარებაში ვარჯიშებს შეიტანა ჩემო ტრენერმა, რომელიც ბოლო ერთ წელი ამყავს გიორგი კოროღიშვილი. როცა განმავლობაში რო ეს ყველაფერი უკვე დაალაგდა, შესაბამისად უკვე მეტი სტიმული მომეცა ცხოვრებაში, ამ სპორტში. რაც შეეხება ჩემს მიღწევებს უშუალოდ ვარ საერთაშორისო ტურნირის პრიზიორი, რომელიც ახლა ჩატარდა ბულგარეთში, ქალაქ ბურნაურიახოვიცეში, ორივე ბრინჯაო ჩამოვიტანე, სადაც იღებდა მთელი სოფლიოდან ჩამოსულები და იღებდნენ მონაწილეობას და საქართველოში მაქვს მიღწევები ბევრი საქალაქთა შორის და ასე შემდეგ. რაც შეეხება ვარჯიშებს, რომელსაც ახლა მე ვატარებ და ვიყავ მოსწავლეებს, აგერ თქვენ ვეხედავთ. მოემზადებით მომავალი შეჯიბრისათვის უახლოეს პერიოდში იქნება, რომელიც საქართველოს ჩემპიონატია და უშუალოდ რომელიც აძლევს საშუალებას ადამიანს რომ გავიდეს მსოფლიოზე და ევროპაზე. ანუ პრიზიორი უნდა გახდე მინიმუმ მეორე ადგილოსანი და შემდეგ მიიღებ უკვე საპრიზო ადგილს და წახვალ ევროპისა და მსოფლიო ჩემპიონატზე. ჩემი ყველაზე პირველი მნიშვნელოვანი ეტაპი სტიმული ის არის რომ მინდა რომ გაიცნოს ახალციხე თემო მსოფლიომ და ასეც იქნება. მე ამის მჯერა ყოველ შემთხვევაში და მე თავს დავდეფამებში რომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ რომ ყველამ გაიცნოს სამცხე ჯავახეთი და სრულიად საქართველოს